აქ მოგესალმებით მეგობრებო, Mercedes-ი გვყავს აი ამ მდგომარეობას უცებ დაგათვალიერებინებთ. აი ეს დაზიანებითა გვიწევს ცხვირის შეღება, მაგრამ ეს მანამდე შეღებილია ამერიკაში ნაჩვენი და ჩამოყვანილია მოკლედ. აი კანზე აქ კიდე რაღაც ეს დეფექტი აქ უკვე რამდენად მივწვდებით არ ვიცი, ნახოთ საღებავით თუ მოგვეწონება, შეიძლება ნაჭერშიც გაკეთდეს. ნუ მოკლედ მთლიანად არის შეღებილი. ეს დრაკონებიც არის ზედ. დიახ, მოკლედ. ეგრე არის ფაქტიურად მთლიანი მანქანა, რაც შეეხება თავის ჟადს და თავის შაგრენს. ნუ ყველამ ვიცით, ვერც მერსედესის შაგრენი არა, მერსედესს ესეთი წვრილი შაგრენი არ აქვს, უფრო გაშლილი შაგრენი აქვს. ნუ არა მარტო მერსედესს, გერმანულ მანქანებს. მოკლედ ესეთი მდგომარეობა აქვს და დანარჩენს მერე უკვე გადავიღებ, განახებ საბოლოო შედეგს, რა გვექნება გაკეთებული და რა შედეგამდე მივალთ. ჯერჯერობით ამ ეტაპზეა ჩვენი მერსედესი წინა ბამპერი დაიყვანია შენა შეცვლილი ბამპერი, ესე დამუშავდება დაიგრუნტება რა თქმა უნდა, რომ თავის ჩამოსხმული ასე ვთქვათ ფორმები და უზორები რაც აქვს. ზოგი იძახის, რომ პირდაპირ უნდაო დასხმა, არ უნდა არაფერი. ეხლა ეს ზოლი რო აქვს, ზუსტად აი ეს ზოლი რაც ეს არის ჩამოსხმული რაღაც კალაპოტზე, ხო? და იმ კალაპოტიდან გამომდინარე, ესე რო ვთქვათ რა, ღალებიდან გამომდინარე ეს ფორმები აქვს, აი ესე აქ, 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 ნუ მოკლედ მთლიანი ფორმები აქვს, აი ესე განახებთ ბევრად მარტივად, მოკლედ აი ესე შიგნიდანაც ხედავთ აი ამ ზოლებს, ეს ზოლები სულ იმეორებს გარედან აი ეს სწორი ზოლიც. ეგ სულ ყველაფერი რო არ მოხდეს, ჩვეულებრივად მუშავდება და ჩვეულებრივად იგრუნტება ბამპერიც რა, როგორც ეგეთი რო ზოგს რო აგონია აქვს რომ არაფერი არ უნდა და წევო და საღებავი დაარხი, ეგ მთლად ეგრეც არ არის რა. так, ესე იგი მეგობრებო, დავამთავრეთ დამზადება მანქანის, დაგვრჩა დაგრუნტვა. ეს სულ ყველაფერი უკვე გადავა ჩვენ მეორე სერვისში უკვე, რომელიც ნელ-ნელა მზადდება. იქ დაიგრუნტება ჩვენი მანქანა. მოკლედ, როგორც ხედავთ, წინა ცხვირი მზადა გვაქვს, დამუშავდა, გაკეთდა. აი ესე, როგორც ხედავთ, თავიდან ებოქსდა და მერე ყვითელი და რაც შეეხება მთლიანობაში მანქანას, მანქანა არის მთლიანად შეღებილი. მდგომარეობას ხა დაგათვალიერებინებთ, განახებთ, მოკლედ რა გაკეთებულია, რა არა გაკეთებული. და მთლიანად შეღებილია, მოკლედ. აი როგორც ხედავთ. აი ეს დეფექტი აქვს, აი როგორც ხედავთ, აი იქეთა მხარეს, აი. რა თვითონაც ალბათ გარაჟშია შეღებილი, იმიტომ მტვრებით და ნაგავით, აი მომენტი, აი ეს წერტილებს რასაც ხედავთ, აი ესეა მთლიანი მანქანა. ვაფშე მთლიანი მანქანა არის ეს, აი ზედა მხარესაც, აი წერტილებს რასაც ხედავთ, ანუ ეს არის ლაკის. ფრთხილი ფენაა დასხმული ერთი ფენა, მთლიანობაში ცუდად არაა გაკეთებული, ერთადერთი რაც არის, ანუ მერსედესის შაგრენი ეს არ არის, ბევრად თხელია, უფრო იაპონურს გავს. მერსედესს უფრო ბაგატი ჟატი აქვს, როგორ ყველა ევროპულ მანქანას, ანუ გინდა აუდს, გინდა BMW-ს, ნუ ამაზე ძალიან თხელადაა დასხმული. მთლიანი გვერდი ფაქტიურად, აი აქ ვაფშე, აი როგორც ხედავთ, აი ტალღა, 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 აი ესეა რა რაღაცნაირად დასხმული. სავარაუდოდ შეიძლება გრუნტის პისტოლეტი რაც ასხავდა ეტყობა სადღაც რაღაც მომენტებში მოქონდა გრუნტი, მომენტ არ მოქონდა და აი ეს დეფექტები აქვს მთლიანობაში. ნუ მთლიანობაში უკვე დაპოლირდება, ერთ თვეობაში კაი მანქანას დაემსგავსება, მაგრამ როგორც ამ წლოვანების მანქანას და აი ესე გაკეთებულს, ნუ ვაფშე სხვაგან არის რა ესე. იმიტომ ახალი მანქანაა და მთლად ძველი მანქანა არა, რათაც ყველა დაუწყეს ყველაფერს ყურება, იმიტომ რომ ახალი მანქანაა და უნდა იყოს მაქსიმალურად იდეალურად. ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, ძალიან ცუდადაა გაკეთებული, ეს არის ამერიკაში გაკეთებული. ზოგს გონია რომ აი ამერიკიდან ჩამოვიდა და მთლიანად შეღებილია და ჰაი კლასია, ჰაი კლასი არც იქ არ არის. ზოგადად როგორც ყველგან როგორც გადახდილია, ისეთი საქმე მიღებულია რა. აი ესე რო ვთქვათ, ცოტა უხეშად ვთქვათ რა და იქ ამერიკაში კიდე ამ ყველაფერს როგორც ხედავთ არ აქცევენ ყურადღებას რა. ძირითადად დასხმიდან გამომდინარე, როგორც შეღებილია, როგორც გამშრალი თვითონ მანქანა, დაჟე აქაც ვამუშავებდი. დაჟე საღებავის ქვედა მხარე იყო კიდე ნედლი. ზოგს გონია რომ წლები რო გავაშრებ არანაირად. წლები კი არა, გინდა 20 წელი გავიდეს, ლაკის ქვეშ რაც რჩება და ნედლი, ეს ყოველთვის ნედლი იქნება რა. ნუ მოკლედ გადავიდეთ ჩვენ საქმეზე. მთლიანად დაპოლირდება, კაი მანქანა გამოვა ბევრად.. ვიზუალსაც აჯობებს, რა ვიზუალიც ეხლა აქვს, ერთ ნაკადზე დადგება, ერთადერთი ცუდი ეგ არის, პატარა წერტილები რაც აქვს და ეს ნაკადი რა, აი ნაკადი დაკარგავს, Mercedes ნაკადი აღარ ექნება და დანარჩენი კიდე იქნება იდეალური. მოკლედ ჩვენ ცხვირი დავამზადეთ, ეხლა ამ ყველაფერს გადავწმინდავთ, მივწმინდავთ, დავგრუნტავთ და მერე უკვე დავამზადებთ, ისა რა ქვია, გავრეცხავთ მანქანას და მერე უკვე შევა საშრობში. ამაზე საღებავი ისხმევა PPG, ნუ ლაკი რა თქმა უნდა კერამიკა ვღა ეს. так, მეგობრებო, შიგნით ყავს მანქანა, მოკლედ შევფუთეთ, დავამზადეთ სულ ყველაფერი. კაპოტიც აქვე გვაქვს, საღამოც დაგვიდგა, მზეც ჩავიდა, მოკლედ სიცხე აღარა გვაქვს სამღებროში, იმიტომ აქ საშინელი სიცხეა, მოკლედ შუა დღისკენ, მოკლედ ისე სიცხეა, რომ ფაქტიურად მანქანას ვერც შეღებავ, რასაც ასხა ყველაფერი ჰაერშიო შრება. ნუ მოკლედ საღამოა, ეხლა უკვე გვაქვს საშუალება იმისი, რომ ეს ყველაფერი უკვე შევღებოთ, დავიწყებ შეღებვას, ყველაფერი დავამუშავეთ, შევფუთეთ, დავამზადეთ, დავალაგეთ რაც როგორ გვჭირდება. მოკლედ მივადგებით ეხლა და დავიწყებთ ამ ყველაფრის შეღებვას და რა თქმა უნდა საბოლოო შედეგსაც განახებთ ჩემო მეგობრებო. ამაზე ლაკი ისხმევა რა თქმა უნდა ნახევარ კერამიკა, ესე გადავწყვიტეთ და საბოლოო შედეგსაც ერთად ვნახავთ რა გამოგვივა. მეგობრებო, დავასრულეთ ესაც კაპოტი. ეს ადგილი გახსოვთ, ესაც ტოპი, გადავედით წინა კრილოებზე. კრილოებიც აი ესე იდეალურად გამოგვიდა, თავის კანტი თავის ფორმაშია მოკლედ. ეს იდეალური გამოგვიდა. ნუ ერთადერთი პატარა, რავი, ესე მტვერივით რაღაცა, ნუ ეს პოლირებაში ამოვა. დანარჩენი არის იდეალური, ჩემო მეგობრებო. ყველაფერი ფორმებშია, მოკლედ ამაზე ასხია UHS-ის ლაკი, PPG-ს კერამიკული ლაკი ასხია. ესეც წინა კრილო, ჩემო მეგობრებო, იდეალურად წინა კრილოზე წერტილიც არ აქვს აქეთა მხარეს. ნუ ხანდახან არის სადღაც რაღაცას გამოისვის, მაგრამ ეგ არაფერი არ არის, იქ დაპოლირდება, მოკლედ და არის იდეალური. მოკლედ ესე დასრულდა ეს მანქანა, მოკლედ მეგობრებო, ეს ყველაფერი აიწყობა და აიზბორება და მერე საბოლოო ვიდეოსაც გადავიღებ. განახებთ, ეს ბამპერიც კი ნახეთ დაიგრუნტა, ბევრს გონია რომ ტაივანია და ჰარიქა და მოდი გადაასხი, ესე რომ გადაასხა. კი ვთქვი კიდევაც, ქვემოდან რაც არის ჩამოსხმული ყალიბები, ანუ აი ეს ზოლები, ეს სულ ყველაფერი მერე იქიდან მით უმეტეს შავზე ირეკლავს და აი ესე ატარაჟენიას იკეთებს, ასე რომ თვითონ დანარჩენი მოკლედ აი ესე ჩემო მეგობრებო, პარკინგები ხოძზე გვყავს, ორი მატი გვაქვს, ეგ უკვე შიგნითა გვაქვს, დანარჩენი უკვე ჩავრთავთ შრობას ერთ საათიანს და კი ვიცი ზაფხულია, ბევრი იძახის რომ არ ჭირდება, მაგრამ ყველა ვარიანტში ჭირდება, იმიტომ ლაკსაც უწერია თავის შრობა, რო გამაგრდეს, მოკლედ აწყობის დროსაც პრობლემა რო არ იყოს, იქ ანაბეჭდები რო არ დარჩეს და ნათი თურები რო არ დარჩეს, ეს ყველაფერი უნდა გამოიცხოს. მოკლედ ესე მეგობრებო, ჩავრთავ ეხლა შრობას და გამოვაცხობთ ამ სულ ყველაფერს, რომ ხვალისთვის იყოს მოკლედ ხოძზე. რო ჩვენმა შაყულამ მოკლედ დააბაბანოს და ააწყოს ეს სულ ყველაფერი. მოკლედ ესე ატარაჟენია რაღაც არის, ეგ უკვე კაია. მოკლედ ესე მეგობრებო, დანარჩენს უკვე აწყობისას გადავიღებ განახებთ. так, ესე იგი მეგობრებო, დავასრულეთ, როგორც ხედავთ. აიწყო, ჩვენმა გიორგამ აგვიწყო ყველაფერი, გამოვიდა იდეალურად, ზაზორები, რავი, ყველაფერი გამოვიდა. კანფეტი ელოდება თავის მფლობელს, მოვა წაიყვანს თავის მანქანას, დანარჩენი რაც შეეხება დეტალები, რაც დავათვალიე, დანარჩენი უკვე იქ შეღებილი, რა თქმა უნდა, უკვე იქ პოლირება დაჭირდება. იმიტომ რომ ცოტა ნაგვიანადაა იქ ძველი შეღებილი. რაღაცები აქვს, ზედ რაც არის გამოსასწორებელი, რავი, აი ესეთი რაღაცეები აქვს, რამდენად გამოჩნდება კამერაში, აი ესეთი რაღაცეები აქვს. ძალიან ბევრი. ანალოგიურად აქეთა მხარესაც. მოკლედ აქ ჩვენი არის აი ესე კანფეტებით მოკლედ. ნუ დანარჩენი უკვე პოლირება გაასწორებს, რაც გასაკეთებელი აქვს, უკვე იმის იქეთა მხარეს, ჩვენი მხარე მოკლედ აიწყო. ყველაფერი როგორც უნდა იდგეს, ისე დგას. აი ეს განახებთ, მოკლედ ჩემო მეგობრებო. ნუ ამით დავასრულეთ ჩვენი მერსედესი და შემდეგი პაციენტი ყავს უკვე M4, M3, მაგასაც დაგათვალიერებინებთ, მოკლედ ესეთი მოდელები ყავს, ბევრს რო უყვარს, მით უმეტეს იმას, ვისაც უყვარს აგრესიული სიარული, რავი, მაგ დანარჩენსაც გადავიღებთ და განახებთ ჩემო მეგობრებო. და მოკლედ მეგობრებო, შემდეგი პაციენტი ყავს ეს, მდგომარეობას ხედავთ. მოკლედ სულ ყველაფერს დაშლიან. ესეთი მდგომარეობა გვაქვს ჯერჯერობით ამ ეტაპზე. უკანა ბამპერი, რა თქმა უნდა, ჩვენ მახათელასთანაა და ესაც კეთდება და მეორე აი ამ სამსაც გადავიღებთ, მაგასაც განახებთ უკვე შემდეგ ვიდეოში, რომელსაც შევკრავ ამ მოდელთან ერთად. ასე რომ დროებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ვინც უყურებთ ჩემ YouTube ფარს, გამოიწერეთ და ლაიქეთ ჩემო მეგობრებო. დანარჩენს მერე უკვე რა თქმა უნდა გავივლით ეტაპობრივად განახებთ რა როგორ გაკეთდება, რანაირად გაკეთდება და როგორ სამუშაო ჩატარდება.